დღეს საღამოს 10:00-ზე. მინდა ყველას მოგილოდოთ ახალი წელი, გისურვოთ ბედნიერება, სიხარული და ყველაფერი საუკეთესო. ამდე ახალ წელს გილოცავთ, გაიძრო გაატარეთ. მომდევნო წელს ბიჭო ისე მიჩქუასე გაატარეთ. მარტის ბავშვები ავად ფაქტიურად არ ხდებიანო. 4 წლისაა და ხშირად ცივდება. აღარ მქონდეს მარტის იმედი. Gede, gede, etkinetti urbe. Opa, opa, meminda Evropa. Ხო, შევაჯამოთ 2023 წელი ძალიან კარგი იყო ქვეყნისთვის, ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მივიღეთ, მაგრამ ცუდი წელი იყო მთავრობისთვის, იმიტომ რომ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მივიღეთ. გუმე წარსულს მომავლისკენ. მგზავრები, რაღაცა, რაღაცა, რაღაცა. და ბიჭო შაკირა და არ გადის ვაკა-ვაკა. რაკი ბრაბის ხდავალი ვაკა-ვაკა. პრეზიდენტის პატიმრობით ერთს რომ თავი მოჭერით, შეგიძლია რომ შეცვალო ერთი ხელის მოწერით. მოვიპარავ თქვენი ამ მრჩევლის გულებს და ბიულეტენებად ვაქცევ. ისინი ჩემო ახალია, შე რომ მოპარვას უკიდე. ეგ ბიულეტენი кайხანია მოპარული მაქვს, აი აქ მიდეთ ჩიბი. ბანოშოვის წლის სტუმარი გახდა. Ochtaur Saatse, Vanos Show, TV-pilvelze.